prvi ga ni treba, me na to proteste brazada. Kam otkuš, sad si nam dokozli. Zato, pašovi ti, moji tane, skupiti. Da, kam otkuš, da. Ama, su za hi, a gale pašovi ti. A su mi zgabeli, ha, rumen me bošo, rode in troz. Ano, skuti tali, ano, in da da vila da. Hoda, aci rode in troz. Aci, ano, kroz, momo orta oba. A, ano, kroz, baži tana tu da razdat ve, budu bovši, ano, uba, šeksi, ano. Ho, mev sri, ano. Hoda, mi di, sri, ano, ba, ba, ba. Rade, ikus, kake, te, გასაგებია მარა ეს ასე რომ დაასკენო და ასე რომ დატო ეს არა არის დამთავრებულიო ეს და როდის დამთავრდება დამთავრდება მალე როდის მალე დამთავრდება ნეტარ არის მოწუნე ხო არის ზუსტად მალე დამთავრდება ხო ამას უძახი იმას ამას არ შეგადე ო სტრატეგიული ობიექტი სადა მაგალი ჩასასვლელ სადა ჩასალი? არის სტრატეგიული. წალი არა სტრატეგიული. არ კი არის, მაგრამ მაგობიეთ გაუქმებულია. გაუქმებულია. აა გაუქმებულია და უნდა იყოს ეგი ასე? 100 არ უნდა იყოს, მესე. აბალადინა. აბალადინა. არაფერი ამინა, 100 არ უნდა იყოს, მაგრამ არავის ჩაუბარები, ეს არავის მოუყვანია ჟურნალისტები, რომ ლესელიძის მეორე შეთახმების ზაფენილ დამთავრდაო.